Autogazgas amart biznesi Socar Energy Georgia საკუთარ ქსელ საფართოებს ამ სეგმენტში კომპანია კონკურენციის გაწევას საავტომობილო საწვავის საცალო ბაზარზე მოქმედი ორი მსხვილი ფირმისთვის მნიშვნელთან და გალფთან გეგმავს. Ამ დრომდე გაზგას ამართი სადგურების ბიზნესში ძირითადი წილი წვრილ კომპანიებს აქვთ ათვისებული. ავტოიმპორტიორი კომპანიები კი ბაზარზე მხოლოდ რამდენიმე ობიექტით შემოიფარგლებიან. ამერიდან Socar-ის სამი გაზგას ამართი სადგურით იქნება წარმოდგენილი, რომელთაგან ერთ-ერთი თბილისში დღეს გაიხსნა. До этого времени мы Андромде газгас амортис адгуребис кселис განვითარების კუთხით пассиурობდით. Გასული წლის ბოლოდან გავაქტიურდით, რამდენადაც ესფერო ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულებაა ჩვენი ბიზნესის. Socar-ის ობიექტები ძირითადად მსოფლიო ლიდერი მწარმოებელი კომპანიების დანადგარებითაა აღჭურვილი, რომლის ანალოგიც ფიქრობ საქართველოში არ არის. Biznesis კუთხით აქ ჩვენ განსაკუთრებულად აგრესიულები არ ვიქნებით. Ჩვენ ყოველთვის თანამიმდევრულობის პოლიტიკას ვირჩევთ და ამ სტრატეგიით ვითარდებით. Კონკურენტებს ნამდვილად არ ჩამოვრჩებით. მოხარული ვართ, რომ საქართველოში Socar-თან ერთად თანამშრომლობთ. გაზგასამართ სადგურებზე ახალ ტექნოლოგიებს ვამონტაჟებთ, რადგან მსოფლიო